საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ასოციაციის და საფრანგეთის ადვოკატთა ეროვნული საბჭოს ერთობლივი ინიციატივით კონფერენცია გაიმართა ბათუმის იუსტიციის სახლში. შეხვედრის მთავარი მიზანი ადამიანების საკუთრების უფლების პერსონალური მონაცემების დაცვის და მოქალაქეთა მომსახურებასთან დაკავშირებული საკითხების განხილვა. შეხვედრას ბათუმის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე, ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე, იუსტიციის მინისტრის მოადგილე და ადვოკატები ესწრებოდნენ. ეს მოგცემს შესაძლებლობას, რომ გავიგოთ კარგად ადვოკატის პროფესიაში შესვლის ის სტანდარტები, რომლებიც ევროპაში მოქმედებს, ასევე გავეცნოთ იმ გამოცდილებას, რომელიც არსებობს ადამიანის უფლებების საკითხში, განსაკუთრებით ეს ეხება საპროცესო შეთანხმებას, ეს უკავშირდება პერსონალური მონაცემების დაცვას თუ საკუთრების უფლების დაცვას. ჩვენ გადავდივართ თანამშრომლობის ახალ ეტაპზე, ანუ ჩვენ და ფრანგი კოლეგები შევიმუშავებთ, თუ როგორ უნდა გავხადოთ ეს პროფესია უფრო დაცული, როგორ უნდა იყოს ადვოკატის უფლებები დაცული და როგორ უნდა იყოს შემდგომი თანამშრომლობა, რომ განვითარდეს ადვოკატის ინსტიტუტი საქართველოში. ჩვენ საფრანგეთის ადვოკატები ყოველთვის გვაძლევდნენ დახმარებას და იყვნენ ჩვენს ერთგულად და ასევე დღევანდელი ღონისება ეთმობა ასევე იმ ინსტიტუტის განვითარებას, რასაც ქვია საპროცესო შეთანხმება.